Popularuri online gamotsema Medical Daily Danieli მეცნიერების უახლესი კვლევების შედეგებს ასაჯაროებს. Ანალიტიკოსები ასკვნიან, რომ ტყუპები იმ დედმამიშვილებთან შედარებით, ვისაც ტყუპისალი არ ყავთ, დღეგრძელობით გამოირჩევიან. Ამასთან სიცოცხლის ხანგრძლივობის მაჩვენებელი იმატებს იმ შემთხვევაში, თუ ტყუპები ერთი კვერცხუჯრედიდან არიან განვითარებული. Მამრობით ის კესის ტყუპებში კი უბედური შემთხვევების შედეგად ახალგაზრდა ასაკში სიკვდილიანობის მაჩვენებელი ძალიან მცირეა. Კვლევის ერთ-ერთი ავტორის დეივიდ შეროუს განცხადებით, ტყუპისალის ყოლა ძლიერ ემოციურ, მორალურ და ფინანსურ ხარდაჭერას ნიშნავს, რაც ტყუპების სიცოცხლის ხანგრძლივობაზე პოზიტიურად აისახება.